ზესტაფონის რაიონული პროკურატურის ინიციატივით სპორტული ღონისძიება ჩატარდა ერთმანეთ სიმონ საყვარელიძის სკოლის მოფარიკავეები და უპირისპირდნენ. მარგვეთის დასანანი მარცხი მარტვილის დალფინოსთან. Ორიგი აქტიობა საზოგადოებრივი პროკურატურის პროექტის ფარგლებში ზესტაფონის რაიონული პროკურატურის ინიციატივით სიმონ საყვარელიძის სახელობის სასპორტო სკოლაში შიდა ტურნირი ჩატარდა ფარიკაობაში. ორიგი აქტიობას ვატარებთ საზოგადოებრივი პროკურატურის პროექტის ფარგლებში ზესტაფონის რაიონული პროკურატურის ორგანიზებით ფარიკაობაში ბავშვებს შორის არასრულწლოვანებს შორის გამოვლინდება გამარჯვებულები. ყველა მონაწილეს გადაეცემა სიგელები, სამ გამარჯვებულს გადაეცემა ფასიანი საჩუქარი. ღონისძიებაში მონაწილეობა სიმონ საყვარელიძის სპორტული სკოლის ახსაზრდელებმა მიიღეს. ტურნირი ორ ეტაპად გაიმართა: ხმლით ფარიკაობაში ერთმანეთს 8 სპორტსმენი შეეჯიბრა, ხოლო დაშნით ფარიკაობაში 4 მოფარიკავე დაუპირისპირდა ერთმანეთს. სპორტული სკოლის შიდა პირველობას ვატარებთ ამჟამად ორ სახეობაში, ეს არის ხმლით ფარიკაობა და დაშნით ფარიკაობაში. ხმლით ფარიკაობაში გოგონებს შორის მიიღებს 5 მონაწილე ღებულობს და 3 ვაჟი. ხოლო დაშნით ფარიკაობაში ღებულობს 4 მონაწილე. ძალიან კარგია რომ ატარებს პროკურატურა ამ შეჯიბრს ქალაქ ზესტაფონში, რადგან გამოვლენთ იმ არის კარგი ამ ქალაქში, ვაჟებშიც და გოგონებშიც. მე მაქვს ზოგადად ერთი გამარჯვება ჩემასახში და მეორე ადგილები. როგორც სპორტული სკოლის დირექტორმა დასწინა, სკოლის მოფარიკავეებმა მიმდინარე წელს საქართველოსა და ასევე მის ფარგლებს გარეთ საკმაოდ კარგი შედეგები დადეს. ნინი ნიქაბაძე და ნატალი შუბითიძე საქართველოს ჩემპიონები გახდნენ. წელს ჩვენმა მოფარიკავებმა ნინი ნიქაბაძე და შუბითიძე საქართველოს პირველი ადგილები აიღეს, ჩემპიონები გახდნენ. ასევე საერთაშორისო თამაშები ჩატარდა თურქეთში, ბათუმში, თბილისში და საპრიზო ადგილები ავიღეთ. ზესტაფონის რაიონული პროკურატურის პრიზები 3 გამარჯვებულ მოფარიკავეს, ერგო ტურნირის ყველა მონაწილეს კი სიგელები გადაეცა. ტელტერფიანობის ქირურგიული მკურნალობა ზესტაფონში შესაძლებელია. კლინიკა ფერომეთში დღეისათვის ამ დაავადების სამკურნალოდ შემუშავებულია მცირე ინვაზიური ქირურგიული მკურნალობის მეთოდი სპეციალური ბიოიმპლანტის გამოყენებით. საქართველოში აღნიშნული ტიპის ოპერაცია მხოლოდ 2 სამედიცინო დაწესებულებაში ხორციელდება: თბილისის ბავშვთა კლინიკასა და ახლა უკვე ფერომეთშიც. სოფლიოში მცირე ინვაზიური ქირურგიული მკურნალობის მეთოდი მხოლოდ 2 წლის დანერგილია. ზესტაფონში კლინიკა ფერომეთში დასახელებული მეთოდი უკვე დაიტესტა. როგორც ორთოპედ ტრავმატოლოგი ვახტანგ ლაშხი ამბობს, 3 პაციენტს უკვე ჩაუტარდა შესაბამისი მკურნალობა. მისი განმარტებით ოპერაცია კეთდება 2 სანტიმეტრიანი განაკვეთით და მხოლოდ 10 წუთს გრძელდება. საქართველოში ეს ოპერაცია პრაქტიკულად არსად არ კეთდება. პრაქტიკულად 2 ადგილი არის სულ ბავშვთა კლინიკაში თბილისში, სადაც კეთდება ეს და კეთდება ჩვენს განყოფილებაში. ძალიან კარგი შედეგია, მცირე ინვაზიურ ოპერაციად ითვლება. განაკვეთი სიგრძე არის სულ სანტიმეტრი, სანტიმეტრ ნახევარი. ოპერაცია მთავრდება ერთ ტერფზე ოპერაცია მთავრდება დაახლოებით 5 მაქსიმუმ 10 წუთში. ყოველგვარი ფიქსაციის გარეშე, ანუ თაბაშირის გარეშე და შემდეგ ტერფის თაღის ფორმა სწორდება პირდაპირ თვალდახელშუა თვითონ ოპერაციის მსვლელობაში. ასე რომ ოპერაცია ნაჩვენები არის იმ ბავშვებისთვის, ვისაც ბრტყელტერფიანობა აქვთ, იმ მოზრდილებისთვის, ვისაც ბრტყელტერფიანობა აქვთ. ჩვენ ბატონო, ხო და ჩვენ ასე ვთქვათ, ვიწვევთ კონსულტაციისთვის ასეთ ამ ჯგუფებს ჩვენთან
რომ გავარკვიოთ, არის საოპერაციო, არ არის საოპერაციო, შეიძლება კონსერვატული მკურნალობა მისი თუ არ შეიძლება. როგორც ტრავმატოლოგია ცხადებს, შესაბამისი მკურნალობა პაციენტს უკეთესია 7-8 წლის ასაკში დაენიშნოს. მიუხედავად იმისა, რომ მისი ასაკობრივი დიაპაზონი 6-დან 40 წლამდეა, მაინც სასურველია დაავადება ადრეულ ასაკში გამოვლინდეს. ასაკობრივი დიაპაზონი არის ძალიან დიდი. ეს 7-8 წლის ასაკიდან დაახლოებით 40 წლამდე, 47, 48, 50 წლის, მაგრამ იქ დიდ ასაკში ამას ძალიან სკრუპულოზური შერჩევა ჭირდება, შესაძლებელია ეს ოპერაცია დიდ ასაკში არ იყოს და დაჭირდეს რაღაც დამატებითი, ასე ვთქვათ, ჩარევები, მაგრამ ბავშვებს, როცა ტერფი პლასტიური არის, როცა მობილური არის ტერფი, ჩვენ ბატონო ექვემდებარება, ასე ვთქვათ, კორექციას, მაშინ ეს ოპერაცია ძალიან კარგად მუშაობს. ოპერაცია მაღალ ტექნოლოგიურ, მაგრამ მცირე ინვაზიურ ტიპს განეკუთვნება. კლინიკა ფერომეჩი ტყელტერფიანობის ქირურგიული მკურნალობისას გამოიყენება იტალიური იმპლანტი ანუ სტენდი, რომელსაც ამოღება არ სჭირდება და პაციენტს უკვე 24 საათში შეუძლია კიდურის სრული დატვირთვა. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კომერციული მოსყიდვის ფაქტზე ორი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებული ერთ-ერთი აგრალური ბაზრის დირექტორმა და მისმა თანამშრომელმა უკანონო მატერიალური სარგებლობის მიღების მიზნით ერთ-ერთ მოქალაქეს ხელშეკრულების გაფორმების გარეშე ბაზრის ტერიტორიაზე არსებული ფართის გაქირავების სანაცვლოდ უკანონოდ მოსთხოვა და გამოართვა 1000 ლარი. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კომერციული მოსყიდვის ფაქტზე ორი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებული ერთ-ერთი აგრარული ბაზრის დირექტორმა და მისმა თანამშრომელმა უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით ერთ-ერთ მოქალაქეს ხელშეკრულების გაფორმების გარეშე ბაზრის ტერიტორიაზე არსებული ფართის გაქირავების სანაცვლოდ უკანონოდ მოსთხოვეს და გამოართვეს 1000 ლარი. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის მეოთხე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით. გაიმართა რეგიონული ლიგის მეათე ტურის შეხვედრები მარგვეთი 2006 მარტვილში სერგიეთის ბაზაზე გათამაშების ერთპიროვნულ ლიდერს მარტვილის სალხინოს შეხვდა. მატჩი მეტად დაძაბული და საინტერესო გამოდგა. თავიდანვე გამოიკვეთა მარგვეთის სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობა. მათ თამაშის პირველ ნახევარში ორი უპასუხო გოლი გაიტანეს. თავი ქველიძემ და კუბლაშვილმა გამოიჩინეს. მეორე ტაიმის დასაწყისში ცენტრალურმა მცველმა მუმლაძემ ტრავმა მიიღო, რაც უარყოფითად აისახა ზესტაფონელთა თამაშზე. ამით მეტოქემ კარგად ისარგებლა და ანგარიშის გაქვითა მოახერხა. შეხვედრის ბოლოს საგოლე მომენტები ვერ გამოიყენეს ბერაძემ და ზუზაძემ. მსაჯის მიერ კომპენსირებულ დროში ბურთი ფოცხვერაშვილს მოხვდა ხელზე და მსაჯმაც 11 მეტრიანის დანიშნვის გადაწყვეტილება მიიღო. საბოლოოდ მარგვეთმა დასანანი მარცხი იწვნია ანგარიშით 3-2.